5 ივლისი არაჩვეულებრივი დღე, საინტერესო ოთხშაბათი და განსაკუთრებული განწყობა კვლავ მოვლენების ეპიცენტრს ვინარჩუნებთ ცხადია და საინტერესო მაგალითებს ვაკვირდებით. მცირე მოხაზულობით გავიგოთ რა იქნება დღეს გადაცემაში, ვნახოთ გადაცემის ანონსი. ოთხშაბათის გადაცემაში ვაგრძელებთ აქტუალური თემების განხილვას და საჭირო ინფორმაციის მოწოდებას. მოგზაურობა ქალების ნარატივის გავლით და ტურისტული კომპანია, რომელიც სამსახურის შეცვლაში დაგეხმარებათ, ამავდროულად ხელს შეგიწყობთ სხვადასხვა ქვეყანაში მოგზაურობის დროს, უფრო უკეთ გაეცნოთ ადგილობრივ კულტურას, ტრადიციებსა და არქიტექტურას. ანტრეპრენიორი გოგონას მიერ დაფუძნებულ კომპანიაზე ნარატივით. ასევე ოთხშაბათს სტუმრების ბლოკში TM ჯორჯიას ორგანიზატორი სოფუ ამირანაშვილი და ლიკა ოხანაშვილი ეროვნული ბიბლიოთეკის მარკეტინგის დეპარტამენტის ხელმძღვანელი. ეს ქალების ნარატივია. ვანცალ აღიძესთან ერთად. ეტლით ფარიკაობის მსოფლიო ჩემპიონატზე 23 წლამდე შორის ქართულმა პარამოფარიკავე ნინა თიბილაშვილმა ასევე ფინალში ფრანგი მეტოქი ანგარიშით 15 თვლა დაამარცხა და ოქროს მედალი მოიპოვა. ოქროს მედლის მფლობელია ირმა ხეცურიანიც. ეტლით ფარიკაობის მსოფლიო ჩემპიონატს ვარშავა მასპინძლობს. წარსდგებიან მაყურებლის წინაშე ანსამბლი ნიუ-იორკში ლინკოლნ ცენტრის სცენაზე შეასრულებს თავის რეპერტუარს ამის შესახებ ლინკოლნ ცენტრის ოფიციალურ გვერდზე ვკითხულობთ, სადაც ასევე ძალიან საინტერესო მნიშვნელოვანი ინფორმაცია ქვეყნდება და სწორედ ამ მნიშვნელოვანი ინფორმაციას ბუნებრივია თვალს ვადევნებთ ჩვენ ყოველდღიურად და აუცილებლად გვექნება სწორედ ის მნიშვნელოვანი ინფორმაცია ყოველდღიურად ქალების ნარატივში. ავღანელმა თინეიჯერმა გოგონებმა შესაძლოა ამერიკის შეერთებული შტატების First Global Challenge-ზე მონაწილეობა ვერ მიიღონ. მიზეზი კი ის არის, რომ მათ რობოტების შეჯიბრზე თავიანთი ნამუშევრის ამერიკის საზღვარზე გადატანის უფლება არ მისცეს. გოგონები წარმოადგენენ ავღანეთის 9 მილიონიან ქალაქს, საიდან წამოსვლაც რეალურად საკმაოდ დიდ რისკს წარმოადგენდა. გოგონების ჯგუფის დამფუძნებელი როია მაჰბუმი ამბობს, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილია ავღანეთისთვის, ხოლო რობოტები კი უდიდესი სიახლე ქვეყნისთვის, ასევე მისი განცხადებით, როდესაც გოგონებმა გაიგეს, რომ ზე გასვლის შესაძლებლობა არ ექნებოდათ მთელი დღის მანძილზე ტიროდნენ. რობოტ შეუძლია ისაუბროს სპარსულ ენაზე, გოგონებს კი სურთ დაანახონ მსოფლიოს, რომ მათაც შეუძლიათ ინოვაციების შექმნა, რისთვისაც მათთვის შანსის მიცემა აუცილებელი. შვედეთში ქალების კრიზისია, ამის შესახებ უახლესი სტატისტიკური მონაცემები საუბრობს. 2016 წლის მონაცემებით ქვეყანაში მამაკაცების რაოდენობა ქალების რაოდენობას უკვე 12000-ით აღემატება და ექსპერტთა აზრით ეს ციფრი კიდევ უფრო გაიზრდება. ქვეყანაში, სადაც მოსახლეობის რაოდენობა დაახლოებით 9 მილიონია, გასულ წელს მამაკაცები ქალებს სულ რაღაც 277-ით ჭარბობდნენ, თუმცა ბოლო 12 თვის განმავლობაში შვედეთში ბევრი მამრობითი სქესის ემიგრანტი ჩავიდა და ამან გენდერული ბალანსი დაარღვია. მეორე არანაკლებ მნიშვნელოვან მიზეზად სპეციალისტები იმ ფაქტს ასახელებენ, რომ შვედეთში მამაკაცები უფრო დიდ ხანს ცოცხლობენ ვიდრე ქალები, თუმცა საინტერესოა, რომ შვედეთში და საქართველოში 1920-იანი წლების პარლამენტში 5 ქალი იყო. დღეს შვედეთში ქალი პარლამენტარების რაოდენობა წევრების 44% შეადგენს, სხვათა შორის საქართველოს პარლამენტში კი 15%-საც ვერ ჯერჯერობით, თუმცა ამაზე არაერთ გზის გვისაუბრია ქალების ნარატივში და განვაგრძობთ ცხადია ტენდენციების მიდევნებას თვალისა და ყურისა. მოდის სახლი დიორი დაარსებიდან 70 წლის იუბილეს აღნიშნავს, რომლის ფარგლებშიც პარიზში ლუვრის მუზეუმში დიზაინერის მიერ შექმნილი 300-ზე მეტი ნამუშევრის გამოფენა იგეგმება. მოდის სახლის პირველი და ჯერჯერობით უკანასკნელი რეტროსპექტივა 30 წლის წინ ჩატარდა და წარმოდგენილი იყო თავად კრისტიან დიორის მიერ შექმნილი მაღალი მოდის ნიმუშები. წელს კი რიგით მეორე რეტროსპექტივა ჩაინიშნა და დღეიდან ახალი ექსპოზიციის ფარგლებში მუზეუმში იუბილარი ბრენდისთვის 3000 კვადრატული მეტრი გამოიყო, თუმცა გარდა უშუალოდ კრისტიან დიორისა, ასევე წარმოდგენილი იქნება ივ სენ ლორანის, ჯან ფრანკო ფერეს, ჯონ გალიანოს და რაფა სიმონსის ნამუშევრებიც. მათ შორის იქნება როგორც სამოსი, ასევე აქსესუარები, ფეხსაცმელი და სუნამო. სერიალ Homeland-ის ვარსკვლავი მსახიობი კლერ დენსი სილას ჰოვარდის ახალ ფილმში A Kid Like Jake ტრანსგენდერი გოგოს დედის როლს მოერგებს. ალექს კლერ დენსი ასრულებს და გრეგ ჯიმ პარსონსი სხვათა შორის 4 წლის ბიჭი ჯეკი ჰყავთ, რომელიც სუპერგმირების ნაცვლად კონკიათ ყოფნაზე ოცნებობს და საკუთარ თავს გოგოდ აღიქვამს. მშობლებს პრობლემების დაძლევასა და ჯეკ საკუთარი გენდერული იდენტობის აღქმაში მისი სკოლის დირექტორი ჯუდი ეხმარება. ოქტავია სპენსერი თამაშობს ჯუდის როლს. კლერ დენსის ჯიმ პარსონისა და
ოქტავია სპენსერის გარდა ახალ ფილმში მონაწილეობას მიიღებენ პრიანკა ჩოპრა, ჯულია ჩანი და ლი აარონ როუზენი. ფილმის პრემიერა 2018 წელს იგეგმება. ველით ცხადია პრემიერას და ჩვენებას. სერიალ დინასტიას ვარსკვლავებმა და ვარსკვლავმა, კერძოდ ერთ ვარსკვლავზე გავამოხვილებთ ამჟამად ყურადღებას 84 წლის ჯოან კოლინზმა რამდენიმე დღის წინ ერთ-ერთ ინტერვიუში აღნიშნა, რომ ხშირად როლებს მის მაგივრად სხვა მსახიობებს აძლევენ. ის კი გაქურდული რჩება. კინოში ძალიან მცირე რაოდენობით არის ხანში შესული პერსონაჟი, აქედან ყველა როლი ჯუდი დენჩს, მეგი სმითს, ჰელენ მირენს, მერილ სტრიპს, ან სიუზან სარანდონს აქვს გადანაწილებული. სულ თითზე ჩამოსაქმნელი ქალები არიან და სანამ როლი ჩემამდე მოვა, ისინი მფურდავენ და მათთან მიდის როლი, ხუმრობს ჯოან კოლინზი. მსახიობმა ასევე ეიჯიზმზეც ისაუბრა და თქვა, რომ კინოსტუდიები მხოლოდ ფულის კეთებაზე არიან გადასულები, რაც შეეხება სამმოლო გეგმებს, მსახიობს ჯეი-კეი ფალკონი ახალ ფილმში Unforgettable იღებს, რომელში ჯოან კოლინზი დიდება დაკარგული ყოფილი კინორეჟისორის როლს ითამაშებს. სამხრეთ კორეაში გადავინაცვლოთ, სამხრეთ კორეელმა ბარისტამ ყავა ხელოვნების დონეზე აიყვანა. როიტერის ინფორმაციით, ახალგაზრდა ბარისტა ყავის ქაფზე ცნობილი ტილოების მინიატურულ იმიტაციებს ასრულებს. 26 წლის ლი ფუნჯითა და კოვზით სქელი ნაღებისა და საკვების საღებავის გამოყენებით ვან გოგის ვარსკვლავებიან ღამეს და ედვარდ მონკის ყვირილს ქმნის. აღნიშნული პროცესი მას 15 წუთს ართმევს, ხოლო ყავის ღირებულება $8 და 71 ცენტია. ერთხელ ვარსკვლავიანი ღამე დავხატე ყავის ქაფზე და ძალიან ლამაზი გამოვიდა. ამის შემდეგ უამრავ ადამიანმა შეუკვეთა ამგვარად გაფორმებული ყავა, აღნიშნა ლიმ. მისი თქმით, კლიენტები ხშირად სთხოვენ თავიანთი საყვარელი ტილოების ყავაზე დახატვას. ყავის დალევას ახლა ნამდვილად ვერ მოვასწრებ, თუმცა საინტერესო მორიგ ინფორმაციას აუცილებლად ავითვისებთ. ტურისტული კომპანია, რომელიც სამსახურის შესვლაში დაგეხმარებათ და ამავდროულად ხელს შეგიწყობთ სხვადასხვა ქვეყანაში მოგზაურობის დროს უფრო უკეთ გაეცნოთ ადგილობრივ კულტურას, ტრადიციებსა და არქიტექტურას. ახალგაზრდა ანტრეპრენიორი გოგონას მიერ არის დაფუძნებული სწორედ ასეთი კომპანია იმ დროს, როდესაც ყველა ერთსა და იმავე ადგილას მიდის, ერთსა და იმავე დროს და მათ ყველას ერთი გიდი ჰყავთ. კომპანია თქვენთვის უნიკალურ ტურს შემოგთავაზებთ, უფრო დეტალურ ინფორმაციას კი ჩვენი ჟურნალისტი მარიამ ადამია მოგვიყვება. მარიამ, მოგესალმებით. თქვენზე გამარჯობა. 33 წლის ანტრეპრენიორმა, რომელიც ავსტრალიის ქალაქ სიდნეიში ცხოვრობდა და Google-ში მუშაობდა, სამსახური მიატოვა და თავის გატაცებას მიჰყო ხელი, ანუ დააფუძნა კომპანია სახელწოდებით Pirveli, რომელიც მიზნად ადგილობრივებისა და ტურისტების დაკავშირებას და ამ გზით მიკროწარმოების ხელშეწყობას ისახავს. ბარსელონაში მოქმედი სტარტაპის შექმნის შთაგონებად კომპანიის დამფუძნებლისა და აღმასრულებელი დირექტორის გლორია მოლინსის პირადი გამოცდილება იქცა, რომელმაც აჩვენა, რომ მოგზაურობის ყველაზე სასიამოვნო ასპექტი ადგილობრივებთან ურთიერთობა იყო. მისი მთავარი მიზანი კი შეცვალოს სხვა დამსვენებლების გამოცდილება და დააკავშიროს ისინი იმ ადამიანებთან, ვინც უკეთ იცნობს ამა თუ იმ ადგილს. იყო ანტრეპრენიორი ყოველთვის არ ნიშნავს, რომ იყო ფინანსური თვალსაზრისით მდიდარი. აქ მთავარია აკეთო ის, რაც გიყვარს და რაც შენი ჭეშმარიტი გადაცება. სიდნეიში მქონდა ძალიან კარგი მაღალანაზღაურებადი სამსახური და Pirveli-ში მთელი ჩემი დანაზოგი ჩავდე. საცხოვრებლად მშობლებთან გადავედი და ერთი წელი უხელფასოდ მუშაობდი. მოგვიანებით კი უკვე ხელფასი მქონდა, რომელიც ყოველწლიურად ნელ-ნელა იზრდებოდა. მაგრამ ეს მაინც 1/3 არ იყო იმ ხელფასისა, რომელსაც მე მიხდიდნენ როგორც პროფესიონალს, ვიდრე საკუთარ ბიზნესს დავიწყებდი. ამჟამად კომპანია Pirveli ევროპის 70-ზე მეტ ქვეყანაში ასობით ანტრეპრენიორისათვის უზრუნველყოფს პლატფორმას და თითოეული ადგილობრივი, რომელიც საიტზე აზიარებს თავის სერვისებს, ინტერესებსა და ჰობს, ამავდროულად საკუთარ მცირე ბიზნესს იწყებს. უახლოეს მომავალში კი გაფართოებაც და ლათინური ამერიკის ბაზარზე გადასვლას იგეგმება, შედეგად კი Pirveli ზრდის ზრდა საშუალებას მისცემს ტურისტებს მთელი მსოფლიოდან სულ სხვა რაკურსით დაინახონ ქალაქები. მაგალითად, თუ კი მოგზაურობთ ბარსელონაში აპლიკაციის დახმარებით, ნაცვლად იმისა, რომ შეუერთდეთ ერთ ადგილას გაყინულ ტურისტთან ნაკადს, თავად შეიგრძნობთ თანამედროვე არქიტექტურის ხიბლს და უახლოვდებით ესპანურ ოჯახს და უკეთესად შეიგრძნობთ ადგილობრივების ცხოვრებას, კერძებს, კულტურასა და ტრადიციებს. ქალაქს კი აღნიშნული პლატფორმა აძლევს საშუალებას, რომ თავისი მიკროამბები სტუმრებსა და ტურისტებს გაუზიაროს. მარიამ, ვიცი, რომ ვრცელი ინფორმაცია გაქვს, რამდენად რთული აღმოჩნდა ქალისთვის ტურისტულ ინდუსტრიაში მოღვაწეობა. გვანცა ვფიქრობ, ინდუსტრიათა უმეტესობაში როგორც წესი მამაკაცები ჭარბობენ, ხოლო ქალები უმცირესობაში არიან და არც ტურისტული ინდუსტრია არის გამონაკლისი, თუმცა ახალგაზრდა ანტრეპრენიორის მიერ წამოწყებულმა საქმემ დასაწყისშივე დიდი გამოხმაურება გამოიწვია და მალევე ტურისტული სერვისების კომპანია Airbnb-მ შეიძინა, რისთვისაც დაახლოებით 5-დან 11 მილიონ დოლარამდე გადაიხადა. თუმცა Pirveli მაინც მუშაობას კვლავ დამოუკიდებელი ბიზნესის სტატუსით აგრძელებს, თუმცა ნებისმიერ შემთხვევაში იმისათვის, რომ რომელიმე ადგილი ჭეშმარიტად გავიცნოთ, ადგილობრივ მოსახლეობას უნდა დავუახლოვდეთ, თუ კი გადავხედავთ მოგზაურობის ისტორიას, დავინახავთ, რომ მისი არსი მდგომარეობდა ახლის
კულტურის აღმოჩენაში, ცოდნის მიღებასა და პირადი გამოცდილების შეძენაში. მასობრივი ტურიზმი კი ხელს უწყობს ზედაპირული, უპიროვნო, სტანდარტული და დაბალი ხარისხის ტურიზმის განვითარებას და სწორედ ამიტომაც არის საჭირო ისეთი ტურისტული სტარტაპები, როგორიც არის მაგალითად Pirveli. Pirveli, მარიამ ადამიო, როგორც ყოველთვის საინტერესო ინფორმაციით, უღმეს მადლობა მას და ტრადიციული რუბრიკა წარმატებულ ქალებზე რამდენიმე წამში დასრულდება და სწორად ხადია. გამორიცხული ამის გარეშე სტუმრობის ბლოკით გიბრუნდებით სწორედ ქალების ნარატივში დაგვალოთ. დენის კოუთსი 2.5 მილიარდი ამერიკული დოლარის შემოსავლით ქალების ნარატივში ერთვება. დაიბადა 1967 წელს დიდ ბრიტანეთში. სკოლაში სწავლის დროს კოუთსი მამის აზარტული თამაშების დაწესებულებაში მოლარედ მუშაობდა. სკოლის დამთავრების შემდეგ ბუღალტერი გახდა და მამის საქმეებს გაუძღვა. 2000 წელს დენისმა იყიდა დომეინი bet365.com და 15 მილიონიანი ბიზნეს სესხით 2001 წლის მარტში აამუშავა ონლაინ გემბლინგის დღესდღეობით ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული ვებგვერდი. bet365 ასევე ფლობს ინგლისური პრემიერ ლიგის საფეხბურთო კლუბ Stoke City-ს. დენისი Forbes-ის მილიარდერ ქალთა სიაში თავისთავად საპატიო ადგილსაც იკავებს. bet365 დაარსების დღიდან მალევე გახდა მსოფლიოს ერთ-ერთი უდიდესი ონლაინ სათამაშო კომპანია, რომლის ნახევარი წილიც დენის კოუთსის ძმას, ჯონ კოუთს ეკუთვნის. 2012 წლის აგვისტოში დენისმა შექმნა ფონდი, რომლის მეშვეობითაც ქველმოქმედებას ეწევა. ის ეხმარება დუგლას მაკმილანის ჰოსპიტალს, ასევე ურიცხავს სტუდენტებს სტიპენდიას. ფონდმა ასევე დადო პირობა, რომ 230,000 ევროს წმინდა იოსების კოლეჯში გადარიცხავს. 2015 წლის მარტში მსოფლიოს უდიდესმა ონლაინ სათამაშო კომპანიამ განთავსებული ფსონებით 51.6 მილიარდ ამერიკულ დოლარს მიაღწია. მერი კეიში 1918 წლის 12 მაისს ამერიკის შეერთებულ შტატებში დალასში დაიბადა. ის მსოფლიოში ცნობილი კოსმეტიკური ბრენდის Mary Kay Cosmetics-ის დამფუძნებელია. 2000 წელს ორგანიზაციამ Lifetime Television Online ის მე-20 საუკუნის ყველაზე გავლენიან საქმიან ქალბატონად დაასახელა. მერის მიერ დაარსებული კომპანიის შტაბ-ბინა ჩრდილოეთ დალასში მდებარეობს და მისი ფართობი 54,000 კვადრატულ მეტრს შეადგენს. კორპორაციაში 1200 თანამშრომელია. კომპანიის პროდუქციის ასორტიმენტი დაახლოებით 200 დასახელების პროდუქტს მოიცავს. დაწყებული კანის მოვლის საშუალებებით დასრულებული დეკორატიული კოსმეტიკითა და პარფიუმერიით. 2006 წლის მონაცემების მიხედვით კომპანიამ დეკორატიული კოსმეტიკის გაყიდვების რაოდენობით ამერიკის შეერთებულ შტატებში პირველი ადგილი დაიკავა. 2010 წელს კი მსოფლიოში Mary Kay-ის მიერ წარმოებული პროდუქციის გაყიდვებიდან მიღებულმა შემოსავალმა 2.5 მილიარდი დოლარი შეადგინა. დღესდღეობით წელიწადში კომპანია 2 მილიარდზე მეტი დოლარის საქონელს ვაჭრობს და 35 ქვეყანაში მილიონი გამყიდველ წარმომადგენელი ყავს. Mary Kay-ში 3 წიგნი აქვს გამოცემული. სამივე მათგანი მილიონიანი ტირაჟით გაიყიდა. ერთ-ერთი წიგნი სახელწოდებით ადამიანებთან მუშაობის უნარები ჰარვარდის უნივერსიტეტში ისწავლება. 1985 წელს ამერიკაში 25 ყველაზე გავლენიან ქალთა რიცხვში მოხვდა. 1996 წელს Mary Kay ეროვნული ბიზნესის დამსახურებულ წევრად დაასახელეს. 22 წლის ასაკში ის უკვე ხელმძღვანელობდა ბიზნეს საკონსულტაციო ჯგუფ Salesway. 3 წელიწადზე მეტია მენეჯერულ პოზიციებს წარმატებით ართმევს თავს. ამჟამად ეროვნული სამეცნიერო ბიბლიოთეკის მარკეტინგის დეპარტამენტის უფროსია, სხვა შორის 20 წლის ასაკში გამოსცა თავისი ლექსების პირველი კრებული, მისი ნაწარმოები შესულია წერალთა კავშირის მიერ გამოცემულ რამდენიმე კრებულშიც. ლიკა ოხანაშვილის შესახებ დანარჩენს ნარატივით გავიგებთ ცხადია. მოგესალმებით ლიკა, დიდი მადლობა მობრძანებისთვის. მადლობა გვანცამ მოწვევისთვის. რამდენად კომფორტულად გრძნობთ თავს ჩვენთან სტუდიაში? ნამდვილად კომფორტულად, გამოყოფილად ქალების. მე ვიცით რომ ქალბატონების ასაკს ასე არაჟღერებენ, ხმამაღლა არ საუბრობენ ამაზე, მაგრამ ეს ის კონკრეტული შემთხვევა იქნება, როდესაც უნდა ვისაუბრო ასაკზე, იმიტომ რომ საკმაოდ მცირე ასაკში უკვე მენეჯერულ პოზიციაზე იყავით, ახლა სულ 26 წლის ხართ, მაგრამ უკვე ბევრი რაღაც გაქვთ გამოვლილი და 25 წლის ჯერჯერობით. მოუმატე კიდეც, ხო? მოუმატე კიდეც, ოდნავ. თუმცა, კითხულობთ ლექციებს 25 წლის ასაკში ატარებთ ტრენინგებს, ბიზნეს ტრენინგებს ამ მიმართულებით. 22 წლის ასაკში როგორც უკვე აღნიშნა, ხელმძღვანელობდით ბიზნეს საკონსულტაციო ჯგუფს. გაქვთ გამოცემული წიგნები, ახლა იქნება კიდევ ერთი საინტერესო წიგნი. როგორ მოასწარით ეს ყველაფერი? იცით, ანუ თავარი ვფიქრობ არის როგორ შეხედავ ყველაფერს. ანუ ჩემი თავარი мотиваცია ბავშვობიდან მოყოლებული იყო, რომ ყოფილიყავი გამორჩეული, აქტიური, იმიტომ რომ ჩემი ხასიათიდან გამომდინარე არ შემიძლია დაველოდო
რა მოხდება? მე თვითონ ვქმნი იმას, რა მოხდება. ჩემს ირგვლივ და ყოველთვის ვიყავი აქტიური ბავშვი, ჩართული ვიყავი უამრავ პროექტში და როდესაც უკვე სტუდენტი გავხდი, მივხვდი რომ მჭირდებოდა რაღაცა ახლის შექმნა. კი ბატონო. მით უმეტეს რომ სამწუხაროდ საქართველოში სამუშაოს პოვნა არც ისე მარტივია და ვიცოდი რომ გამოცდილება რომელსაც მომთხოვდნენ მე თვითონ უნდა შემექმნა. ამის გამო შევქმენი ორი კლუბი, ერთი კლუბი ეს იყო ახალგაზრდა შემოქმედთა კლუბი და მეორე მომავალ ბანკირთა კლუბი. რას გულისხმობს მომავალ ბანკირთა და ახალგაზრდა შემოქმედთა კლუბი? მომავალ ბანკირთა კლუბი გულისხმობდა კვლევების გაკეთება საბანკო სფეროს შესახებ, რაც შეეხება შემოქმედთა კლუბს, ეს უკვე იყო შემოქმედებითი, ასე ვთქვათ, მიდგომა მთლიანად წევრების მხრიდან წევრების ჩართულობა. რაც ყოველს პროფესიულ არჩევანშიც სინთეზად არის წამოწეული, მე მინდა ვთქვა, ნამდვილად ასეა. ბიზნესი, ტრენინგი, ამ დროს პოეზია, ლექსებს წერთ უკვე რამდენი ხანია, ლიკა, საინტერესოა, ბავშვობაში თუ გქონდათ სწორედ ეს ინსპირაცია და мотиваცია? გქონდა კი, ბავშვობიდან წერა თქმა უნდა და შემდგომ უკვე უფრო მეტად ჩავერთი, ასე ვთქვათ, ამ საკითხში. მუზა, როდესაც მოდის, წერ, იმ შემთხვევაში ესე არის ხოლმე პერიოდი, როდესაც შეიძლება სისტემატურად ვწერდე, აი ერთი წლის განმავლობაში მქონდეს ესეთი 30-50 ლექსი და შეიძლება წელიწადი ისე გავიდეს, რომ არაფერი არ დავწერო. როგორ მოდის მუზა და ინსპირაცია მაშინ? ნებისმიერ ფაქტმა შეიძლება გამოიწვიოს ერთი სხვადასხვა. კი ბატონო, რა თქმა უნდა. ერთ-ერთი? ერთ-ერთი ბოლო ლექსი, რომელიც დავწერე, იყო რომ ქუჩაში დავინახე მოხუცი მამაკაცი, რომელიც ძალიან, ასე ვთქვათ, ჩემთვის იყო მუზის, ასე ვთქვათ, გამომწვევი. მიუხედავად იმისა, რომ არ ვიცნობდი და აიჭვიმე პარება, როდის მე შევხვდეთ, ამან გამოიწვია ლექსის დაწერა. და უამრავი ფაქტი მსგავსი. ქალების ნარატივით უკვე გავაგებინეთ, რომ მასზე ლექსი არსებობს და მოიკითხავს აუცილებლად, რომელ ახალ წიგნს ვალით და როდის იქნება პრეზენტაცია? ჩემი ახალი წიგნის პრეზენტაცია გახლავთ 25 ივლისს მწერალთა სახლში, სათაური ამ კრებულის გახლავთ გამოგონილი ისტორიის კედლებში და მისი პრეზენტაციის შემდგომ უკვე ახალი წიგნის, ანუ მესამე წიგნის რომელზეც ახლა მუშაობ პროცესში ხართ? მესამე წიგნის გამოცემაზე დავიწყებ ფიქრს. ფიქს დაიწყეთ. ჯერჯერობით პროცესში არ ხართ? მესამე პროცესში გამოცემის ფიქრს დავიწყებ. და რაზეა მესამე წიგნი? მესამე უკვე პროზაული. პროზაული ნაწარმოები. ენექს სპიკერიც ხართ, ყველაფერთან ერთად, რაც ჩამოვთვალე. სასწავლო ბევრი რამ ჩამოვთვალე, მგონი მე თვითონ დავიბენი. ძირითადად საინტერესო თემებს ეხებით თქვენს პოეზიაში, პროზაშიც დარწმუნებული ვარ, ასე იქნება. ლექციებზეც არაჩვეულებრივად აღფრთოვანებული სტუდენტები გეყოლებათ, ამაშიც დარწმუნებული ვარ. სხვადასხვა წლებში აქტიურად მონაწილეობდით საქველმოქმედო ღონისძიებებშიც. რა სახის საქველმოქმედო ღონისძიებებში და ამ მიმართულებით თუ იგეგმება მიმდინარე პროექტებით ან სამომავლო პროექტებით გასვლა? საერთოდ ვფიქრობ, რომ რაც არ უნდა წარმატებას მიაღწიო, მთავარი რაც შეგიძლია ადამიანმა გააკეთო, ეს არის სხვისი დახმარება. მე ვერ დავდებ თავს, რომ დიდი ქველმოქმედი ვარ და ნამდვილად ეს ასე არ არის, უბრალოდ ჩემი შესაძლებლობიდან გამომდინარე, ვცდილობ თუ შესაძლებლობა მომეცემა, რომ ჩავერთო ხოლმე ასეთ პროექტებში, საქველმოქმედო საღამოებში, კონცერტებში, სადაც მიწვეული ვარ ხოლმე ჩემი შემოქმედებით. იყო კი, ბევრი იყო, მათ შორის ჩემი ორგანიზებულიც იყო ერთ-ერთი შემოქმედთა კლუბის, რომელიც მე გავხსენი, ლემადეს სახელით და ამასთან ერთად კიდევ ვცდილობ ხოლმე, რომ ქველმოქმედება შეიძლება გამოხატული იყოს იმითაც, რომ ადამიანს რაღაცის შესაძლებლობა მისცე, რაც მას ძალიან უნდა, მაგალითად, ტრენინგი ჩატარების და ასე შემდეგ. თქვენ თუ გაქვთ ისეთი სურვილი, რომელიც ჯერ არ აქსრულებიათ, ან ბავშვობიდან მოგხსნათ და გინდათ, რომ გეგმაში უახლოეს გეგმაში აასრულოთ? სურვილები, რა თქმა უნდა, არის ბევრი კიდევ, რომელიც შესაძლებელია. კი, ახლა ამაზე საუბარს მოვერიდები, თუმცა ჩვენ არ ვერიდებით საუბარს ქალების ნარატივში ჩვენთვის მნიშვნელოვან და საინტერესო თემებზე. ანუ სახედავთ საკუთარ თავს რამდენიმე წელიწადში? უფრო მეტად განვითარებული, რა თქმა უნდა, მინდა რომ ვიყო ჩემი პროფესიის მიმართულებით, ანუ მე მარკეტერი ვარ და მინდა რომ ბევრი რამე გავაკეთო ამ სფეროში, მარკეტინგის სფეროში, იგივე ლექციების სფეროში, მე ტრენერიც ვარ და ვატარებ ტრენინგებს, რომ მომავალ ტრენერებს მიცე შესაძლებლობა, რომ თვითონაც შეძულონ სხვებისთვის გამოცდილებისა ცოდნის განსაზღვრება. იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ მინდა, ანუ ამ ადამიანებს აქვთ, ძალიან ბევრი ადამიანს აქვს უნარი
რომელსაც ვერ იყენებს და მე მინდა რომ მათ შეძლონ გადასცენ საკუთარი ცოდნა და რაც მეტი ტრენერი იქნება საქართველოში, მით უფრო უკეთესია რა თქმა უნდა. და ამიტომ ეს მიმართულება ძალიან მნიშვნელოვანია და ამ პროექტებშიც ვარ ჩართული, ვაკეთებ უკვე ცოტა ხნის წინ 15 ახალი ტრენერი შევმატეთ საქართველოს და ვფიქრობ რომ გავაგრძელო 15 ახალი პროფესიონალი ტრენერი. NX სპიკერობას დაუბრუნდები, ძირითადად რა თემებს ეხებით ხოლმე? ძირითადად ჩემი სფერო, ჩემი პროფესია ეს არის გაყიდვები, მარკეტინგი და ვცდილობ რომ ამ მიმართულებით ვიმუშაო და ჩემი შესაძლებლობები, ჩემი ცოდნა და გამოცდილებაც გავუზიარო სხვებს. ეს ძალიან კარგი პროექტი იყო NX-ი და ეხლა ვცდილობ რომ ვიდეო ლექციები მაქვს პროექტში რომ უახლოესი 1 წლის განმავლობაში რამდენიმე ჩემი ვიდეო ლექცია გამოვიდეს ინტერნეტში. სულ მალე იქნება ვიდეო ლექციებიც ლიკა ვახანაშვილისგან და კიდევ უფრო მეტი ტრენერი შეემატება, დარწმუნებული ვარ საქართველოს. მეტი პროფესიონალი ადამიანი, უღმესი მადლობა მობრძანებისთვის. კიდევ ერთხელ უნდა აღვნიშნო, მაპატიეთ რომ 1 წელი მოგიმატეთ, თუმცა 25 წლის ასაკში ამდენი მიმართულებით. სულ მალე. შემდეგაც ვისაუბრებთ შედეგებზე, საომალო გეგმებზე, რომელიც ბევრი გაქვთ. უღმესი მადლობა მობრძანებისთვის და საინტერესო დიალოგისთვის. ჩვენ მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ ბრუნდებით მორიგ მეტად საინტერესო სტუმართან ერთად ძალიან საინტერესო თემებზე სასაუბროთ. ცხადია, უყურებთ ქალების ნარატივის, ბრუნდებით რამდენიმე წუთში. საერთაშორისო ღონისძიებები TM ჯორჯიას არეალში, რომელიც წლებია გრძელდება, მნიშვნელოვანი კომუნიკაციები, რომელშიც ჩვენი რესპონდენტი 16 წელია მოღვაწეობს, პარალელურად უამრავი ინტერესი და წარმატება, სხვათა შორის ფოტოგრაფიის მიმართულებით, საინტერესო ქალბატონი სოფო ამირანაშვილი, TM ჯორჯიას ორგანიზატორი ნარატივით. მოგესალმებით სოფო, უღმესი მადლობა მობრძანებისთვის, არაჩვეულებრივად გამოიყურებით. მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის და ესე საინტერესოდ წარდგენისთვის. ძალიან სასიამოვნო თქვენთან სტუმრობა. რესპონდენტის მიხედვით წარდგენაც რა თქმა უნდა იქნება. უღმესი მადლობა კომპლიმენტისთვის, იმისთვის რომ სასიამოვნოდ გრძნობთ თავს ჩვენთან. სოფო 16 წელია როგორც უკვე აღნიშნე, კომუნიკაციების სფეროში ხართ და სისტემატიურად სატელეკომუნიკაციო ღონისძიებებზე არაერთხელ გაგვიმახვილებია პრინციპში ჩვენს პროექტებში ყურადღება, აწყობა, ქართულ ბიზნესს რას აძლევს სწორედ ეს მიმართულება. პირველ რიგში ეს აძლევს საერთაშორისო აღიარებას და საერთაშორისო სახელის მოხვეჭას. მე როგორც ამ სფეროს წარმომადგენელი ვფიქრობ, რომ კომუნიკაციები საქართველოში საკმაოდ სწრაფად ვითარდება. თუმცა ეს ყველაფერი მაინც ხდება ქვეყნის შიგნით და ყველაფერი არის ქვეყნის შიგნით მოქცეული. თუმცა პოტენციალი ჩვენ ქვეყანას საკმაოდ დიდი აქვს და მე ვფიქრობ, რომ აი ამის შესახებ ადეკვატური ხმა უნდა მივაწვინოთ მსოფლიოს და მსოფლიოს სატელეკომუნიკაციო ბაზარზე ჩვენმა ქვეყანამ თავისი, ასე ვთქვათ, სათქმელი უნდა თქვას და ადგილი შესაბამისი დაიმკვიდროს. და ამაზე აქტიურად მუშაობთ თქვენი ორგანიზაცია და კიდევ კი საინტერესო თქვენი პირადი დამოკიდებულება მოგზაურობის მიმართ, ვიცი რომ უამრავ ქვეყანაში მოგზაურობთ და ამაზე აუცილებლად ვისაუბრებთ, იმიტომ რომ ფოტოხელოვნებაში გამოიხატება თქვენი თითოეული კადრი და თქვენი შთაბეჭდილება, რომელიც აღმაფრთოვანებს მე. დაუბრუნდები ტელეკომუნიკაციებს. ვიცი რომ ამ კონფერენციის ფარგლებში, რომელიც ახლახანს დავაანონსეთ, საქართველოში არაერთი მსხვილი ოპერატორი ჩამოდის, მათ შორის უნდა აღვნიშნო Deutsche Telekom-ი, საინტერესოა. კონკრეტული შედეგები თუ გაქვს უკვე, კონკრეტული შეთანხმებები. კი ბატონო, კონკრეტულ შედეგებზე ჩვენ ნათლად შეგვიძლია საუბარი. პირველ რიგში აი იმ კომპანიის წარმომადგენლებთან, რომლებიც აქ ჩამოდიან, მე მუდმივი ურთიერთობა მაქვს. პერიოდულად წლის განმავლობაში მათ სხვადასხვა ღონისძიებებზე ვხვდები, ფორმალურ, არაფორმალურ ვითარებაში და ისინი ხშირად აღნიშნავენ თუ როგორ შეუწყო აი ამ კონკრეტულმა ღონისძიებამ მათი და ქართული კომპანიების ურთიერთობებს ხელი. შეიძლება ეს იყოს ახალი ურთიერთობა, შეიძლება იყოს არსებულის გაღრმავება. დღესდღეობით ასევე საქართველოში მოქმედებს ერთი წარმატებული გერმანული კომპანიის წარმომადგენლობა, ეს არის დატა ცენტრი ნუტელკო, რომელიც შეიქმნა გერმანიის და დანიის დაფინანსებით. და ეს არის ერთ-ერთი თვალსაჩინო მაგალითი, რომელიც სწორედ ამ ღონისძიების შედეგი გახდა. ადრე ჩვენს ერთ-ერთ გადაცემაშიც თქვით, რომ ინტერესი უცხოური კომპანიების მხრიდან უფრო მეტია და მზარდია. ყოველ წელს დაგეგმვის პროცესში, უფრო სწორედ სანამ გადავწყვეტ ამ ღონისძიებამ უნდა იარსებოს თუ არ იარსებობს, ანუ ყოველთვის ჩდება ეს ეჭვი და როდესაც რაღაცა პატარა ეჭვი წამოვა, რომ მოდი იქნებ წელს ეს ღონისძიება არ იყოს, ყოველთვის ჩდება
უცხოელების მხრიდან იმის მოთხოვნა, რომ წელს ეს აუცილებლად უნდა გააკეთო, ჩვენ აუცილებლად ჩამოვდივართ, უნდა შევხვდეთ ჩვენ აქაურ კომპანიებს და უბრალოდ არ შეიძლება, რომ საქართველოში ასეთ საინტერესო ქვეყანაში ასეთი ტიპის ღონისძიება არ არსებობდეს. ბუნებრივია, თქვენ 16 წლიანი გამოცდილება გაქვთ, კიდევ ერთხელ უნდა აღვნიშნო ამ სფეროში. დარგის მთავარი გამოწვევა რა არის თქვენთვის პირადად, თქვენი გადმოსახედით? მე წეღან აღნიშნე და კიდევ ერთხელ ხაზს გაუსვამ, რომ როგორც თქვი, ყველაფერი ნებისმიერი განვითარება, რაც კი ტელეკომუნიკაციაში ხდება, ასე თუ ისე მაინც ქვეყნის შიგნით არის მოქცეული. ლოკალურად. თავისუფლად შეიძლება რომ ჩვენი ქვეყანა გახდეს არა მხოლოდ რეგიონში მსხვილი მოთამაშე, არამედ აბსოლუტურად არის იმის პოტენციალი, რომ ეს საერთაშორისო ერთ-ერთი მსხვილი მოთამაშე გახდეს. ამისთვის საჭიროა პრინციპში დიდი კომპანიების, საერთაშორისო გიგანტების შემოყვანა საქართველოში, რომელთა მხრიდან არის პრინციპში არის დიდი ინტერესი და აი სწორედ ამას უწყობს ეს ღონისძიება ხელს, რომ რაც შეიძლება უფრო მეტად მივაწვდინოთ ხმა გარშემო სოფლიოს, რომ ჩვენ აქ კომუნიკაციები გვაქვს საკმაოდ მაღალ დონეზე განვითარებული. ძალიან მნიშვნელოვანია კომუნიკაცია ნებისმიერ საქმიანობაში პრინციპში და სწორედ როდესაც ადამიანი ქალი, ძლიერი ქალი ჩართულია მიმართულებაში და აქვს ყველა ის დახვეწილი თვისება, რომელიც წარმატებისთვისაა საჭირო, არის ჩვენთვის მაგალითი, რომელსაც დავეკითხებით უკვე სხვა მიმართულებებს, რომელიც ამჟამად გამოიხატება უკვე ფოტოგრაფიაში, უამრავ საინტერესო ფოტოკონკურსის გამარჯვებულიც ბრძანდებით, მე როგორც ვიცი, მე ვნახე რამდენიმე თქვენი ფოტო, ეს როგორ ხდება? სპეციალურად მიბრძანდებით ამა თუ იმ ქვეყანაში თუ მოგზაურობის დროს საინტერესო კადრებს აფიქსირებთ? ხო, ალბათ უფრო მეორე. ნუ პირველიც არის და მეორეც ეხა უკვე ერთად ხდება ორივე. პირველ რიგში ეს ყველაფერი დაიწყო, როგორც უკვე ვთქვით, ტელეკომუნიკაციების და არა მარტო ფარგლებში მიწევს ძალიან ბევრი მოგზაურობა. ეს არის ხშირად ევროპის ქვეყნები, ამერიკის სხვადასხვა შტატი, ასევე სხვადასხვა ეგზოტიკური ქვეყანა და მე ყოველთვის ვიხიბლები აი ქუჩის სცენებით, იმ პეიზაჟებით, საინტერესო სახეებით, რასაც მე ჩემ გარშემო ვხედავ. ერთხელაც გაჩნდა სურვილი, რომ აი ეს ყოველივე საინტერესო შთაბეჭდილებები დარჩეს არა მხოლოდ ჩემს მეხსიერება და გონებაში, არამედ ეს ხო რაღაცნაირად გადმოვიტანო ფურცელზე. ამისთვის მე გავიარე ფოტოხელოვნების კურსები არაჩვეულებრივ ფოტოგრაფთან, რომელმაც მომცა ძალიან საფუძვლიანი ცოდნა, როგორ უნდა დავეუფლო კამერას, როგორ უნდა აღბეჭდო მე ეს მომენტები და ამის შემდეგ უკვე დავიწყე მე ამ მიმართულებით, ნუ ჩემთვის, ჩემი სიამოვნებისთვის მუშაობა. ეს ფოტოგრაფია არ არის მხოლოდ ეს კამერაზე ხელის დაჭერა, საერთო პროდუქტის შექმნას უნდა ამის დამუშავება და ერთ საერთო ლამაზ კადრად ქცევა. ამის მერე უკვე ცოტა გავთამამდი, გავკადნიერდი და დავიწყე საერთაშორისო ფოტოკონკურსებში მონაწილეობის მიღება. ეს კონკურსები იყო როგორც მოყვარულებისთვის, ასევე პროფესიონალებისთვის და შედეგად რამდენიმე ჩემი ფოტოსურათი გამოქვეყნებულა საერთაშორისო ფოტოდღიურებში და ჩემ 1-2 სურათს წარმატებაც ხვდა წილად, ანუ გაუმარჯვე რაღაცა გარკვეული კონკურსებში. კონკურსებზე გიწევენ უკვე სოფო თუ თავად ძირითადად მე გაწევრიანებული ვარ სხვადასხვა ფოტოსაზოგადოებებში და უბრალოდ ხშირად ვღებულობ ხოლმე ინფორმაციას, რომ აი მაგალითად ამ და ამ პერიოდში იმართება ასეთი ფოტოკონკურსი და თუ შეიძლება წარადგინეთ თქვენი ნამუშევრები და ყოველთვის სიამოვნებით ვაკეთებ ამას. და ჩვენ სიამოვნებით ვაკვირდებით უკვე თქვენს ხელოვნებას. მე კიდევ ბევრი მაქვს ანახავი, სულ რამდენიმე ფოტო ვნახე და აღფრთოვანდი კიდეც, ახლა ვერ ვწყვეტ თვალს სწორედ მონიტორს პარალელურ რეჟიმში. აქ გადის ერთ-ერთი გამარჯვებული სურათი იყო. ერთ-ერთი გამარჯვებული. თემატიკა თქვენთვის თავარი რა არის? იცით, მე ზოგადად ძალიან მიყვარს აი შთამბეჭდავი სახეების აღბეჭდვა. მე მართალია არ ვარ ისეთი პროფესიონალი და დავიჭირო, ნუ რაღაც აი სულში ჩამწვდომი. თუმცა ნუ აი ზოგადად აი ადამიანთა სახეები და ასევე ქუჩის ფოტოგრაფია არის ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო. აი სადაც უფრო დრამა და რაღაცა სიცოცხლე შეინიშნება. სადაც მეტი სულიერება, მეტი შეგრძნება. კი, რა თქმა უნდა, პეიზაჟი ყოველთვის ლამაზია, მაგრამ აი სადაც ფოტოზე, სადაც ჩანს ემოცია, ეს ჩემთვის არის ყოველთვის ძალიან საინტერესო. თავადაც ემოციური ადამიანი ბრძანდები. ალბათ. ბარიერების გადალახვის დროს რითი იმხნევებთ თავს?
წარმატების სურვილი მაქვს ხოლმე ყოველთვის ძალიან დიდი, ძალიან ხშირად ამ გზაზე ბევრ წინააღმდეგობასაც ვაწყდები, თუმცა ყოველთვის ჩემი თავი წარმომიდგენია უკვე შემდეგ ეტაპზე, როდესაც წარმატება არის მიღწეული და ძალიან ხნედები კი ამით. ძალიან კარგი რჩევა, სხვათა შორის სოფო, მე გავითვალისწინებ ამ რჩევას. შედეგზე უნდა იყო ორიენტირებული და პროცესი გაივლის უმტკივნეულოდ. ფოტო არ არის თქვენი ერთადერთი გატაცება, რა იქნება მორიგი ინტერესი? ინტერესი პრინციპში, სურვილი მაქვს ჯერჯერობით რომ საფუძვლიანად დავეუფლო გერმანულ ენას, ეს ცოტა სასაცილოთად ჟღერს, იმიტომ რომ ითვლება რომ ძალიან ლამაზი ენა არის იტალიური, ფრანგული და ჩემთვის გერმანული არის ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი და საოცარი ენა. გერმანიაში ძალიან ხშირად მიწევს მოგზაურობა, მართალია ინგლისურად იქ ყველა თავისუფლად საუბრობს, თუმცა დიდი სურვილია. ცოტა პრინციპში ვიცი გერმანული იმ დონეზე რომ რაღაცა გავაგებინო გერმანულს. სიღრმისეულად კი და ძალიან დიდი სურვილი მაქვს რომ აი ძალიან საფუძვლიანად და სიღრმისეულად ვისწავლო ეს ჩემი პირობას ვხვდეთ ქალების ნარატივში და შემდეგ ინტერვიუ გვექნება გერმანულ ენაზე. მეც მომიწევს შესწავლა მაშინ. ყველაფერთან ერთად ახერხებთ კორპორაციული ღონისძიებებით მოწყობას, ეს კიდევ ერთი მნიშვნელოვანი მიმართულებაა თქვენი, როგორ ასწრებთ? თან იმ ფონზე, როდესაც 4 შვილის დედა ბრძანდებით. ხო, აი ეს ყველაზე რთული თემა. როგორია თქვენი დღის წესრიგი? დღის წესრიგი, ჩემი დილა პრინციპში ვერ ვიტყვი, რომ 6 და 7 საათზე იწყება, როგორც თქვათ, ბევრი წარმატებული ადამიანის ცხოვრებაში ხვდებით. ჩვეულებრივად ეს არის ხან დილის 8 საათი, ხან დილის 9 საათი. მივდივარ სამსახურში, საბედნიეროდ სამსახურის გრაფიკი მაძლევს მე იმის საშუალებას, რომ მე ცოტა დრო გამოვყო ჩემთვის, ეს იქნება თქვათ სპორტი, ეს იქნება თქვათ ცურვა, სასიამოვნო საქმით დაკავება. საბედნიეროდ მრჩება ამისი დრო, საღამოს კი სამუშაო საათების მერე ისევე ჩემი საყვარელი ოჯახი, ეს მრავალი შვილი და ასე შემდეგ. ძალიან საინტერესოა. კორპორაციული ღონისძიებების მოწყობას როდის ასწრებთ და სად ხდება ეს საქართველოში ხდება კი TMG ჩვენ ალბათ ვახსენეთ რომ იმართება წელიწადში ერთხელ, თუმცა დანარჩენ პერიოდში არის იმისი დრო და საშუალება რომ მე დავკავდე კორპორატიული ღონისძიებების მოწყობით. ეს არის ხშირ შემთხვევაში თემატური ღონისძიებები, რომლის დამკვეთებიც არიან მსხვილი ადგილობრივი კომპანიები. ისინი ხშირად აღნიშნავენ ახალ წელს, სხვადასხვა მნიშვნელოვან თარიღებს კორპორატიულ გარემოში და სწორედ აი ამ ღონისძიების დაგეგმაში და ორგანიზებაში ვეხმარები მე ამ კომპანიებს. და შედეგად ძალიან ისეთ ბედნიერი სახეებს, როდესაც ხედავ, ეს არის ძალიან სასიამოვნო. მეტი მოტივაცია და ინსპირაცია გავაკეთოთ მომდევნო. სულ რამდენი ესეთი ღონისძიება გაქვთ დაგეგმილი? იცით, ახლა ვერ მოვთვლი უბრალოდ ძალიან ბევრი ყოფილა TMG-ს ფარგლებში, თუნდაც ეს სტუმრები რომ ჩამოდიან, ჩვენ გვაქვს ასეთი ფორმატი. პირველი დღე არის ყოველთვის ასე ვთქვათ ოფიციალური, ეს არის B2B შეხვედრები. მეორე დღე კი არის უფრო არაფორმალურ ვითარებაში ჩატარებული შეხვედრები. აქ არის თემატური ღონისძიებები, აქ არის გასვლითი ტურები საქართველოს სხვადასხვა რეგიონში, რომელიც ასევე ტურიზმის თვალსაზრისით არის ძალიან საინტერესო. შედეგებზე თუ ვიმსჯელებთ, ძალიან ხშირად TMG-ს ბევრ დელეგატს უთქვამს, რომ ჩვენ იმდენად მოხიბლულები ვართ თქვენი ქვეყნით, რომ აი ჩვენ ჩამოვდივართ ახლა უკვე არა ბიზნეს მოტივით, არამედ ისე სამოგზაუროდ ჩვენ მეგობრებთან ერთად, ასე რომ აი ეს TMG პარალელურად იმისა, რომ ტელეკომუნიკაციებს, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ხას უსვამს, ასევე ქვეყანას, როგორც ტურისტულად ძალიან მომხიბლავ რეგიონს. მე ვფიქრობ, თქვენი გამოცდილება უკვე ფურცელზე უნდა გადაიტანოთ. წინა სტუმართან ვსაუბრობდით სხვა შორის წიგნის პრეზენტაციაზე, ის პოეზიაშია და პროზაში, თუმცა მე ვფიქრობ, რომ თქვენი გამოცდილება ძალიან საინტერესო იქნება წიგნის სახით თუ გამოიცემა და ჯერ ალბათ ნაადრევია, მაგრამ ნახოთ. აი მე მიყვარს, როდესაც ქალების ნარატივში ჩნდება ინიციატივა და შემდეგ მომავალზე ვსაუბრობ შედეგებზე, მე დარწმუნებული ვარ ვისაუბრებთ ამაზეც. იმიტომ რომ სწორედ ის მნიშვნელოვანი ღონისძიებები, სხვადასხვა მიმართულებით ეს იქნება ფოტოგრაფიაში დანახული და ასახული ემოციები, რომელიც უკვე ფურცელზეა გადატანილი და კარგად აღქმადი მკითხველისთვის, ძალიან საინტერესო იქნება. და პრეზენტაცია გავაკეთოთ აქ. აუცილებლად. სოფო, დავიტოვე პირობას, რომ კვლავ შევხვდებით ერთმანეთს, უკვე ცხადია სხვა გზა არც გაქვთ. სამომავლო გეგმებსაც მოვიკითხავთ, რომელზეც ვისაუბრებთ, შედეგებზეც ვისაუბრებთ აქვე. სოფო ამირანაშვილი, არაჩვეულებრივი ქალბატონი, ძალიან საინტერესო დიალოგით იყო ჩვენთან სტუმრად. ასეთი იყო დღევანდელი ნარატივი. ხვდებით ერთმანეთს ხვალ ზუსტად 11-ზე, რა თქმა უნდა, TV პირველის ეთერში ტრადიციულ დროს, ტრადიციულად აქტუალურ და საინტერესო თემებით. ბედნიერად.